გადა ცენზურისგან და როგორ დაიწყოთ ქვეყანაში დემოკრატიული პროცესი. როგორ დაიწყოთ კავკასიის შენებლობა დემოკრატიულ საფუძვლებზე, რომ შეუძლებელი იყოს ისეთი ხელისუფლების მოწყობა, როგორც დღეს ყოფს ქვეყანაში. ჩვენ გვაქვს ამოცანა დავარგინოთ ჩვენი ქვეყნის საერთაშორისო პრესტიჟი. ჩვენი ამოცანაა დავძლიოთ ის უმძიმესი გნევა ფინანსური და ეკონომიკური კრიზისი, რომელშიც ჩვენი ქვეყანა შევიდა, ეს პროცესი მზარდია. ჩვენი ამოცანაა დავიწყოთ საუბარი ყველასთან, აჩვენოს იმ აგრესიულ რუსეთთან. ჩვენ სხვა გამოსავალი არ აგვაქვს. ჩვენი სტრატეგიული ინტერესია აღადგინოთ ჩვენი ქვეყნის ევრაზიული დერეფის ფუნქცია, რომელიც ეჭვის ქვეშ დადგა აი ამ სამხედრო მოქმედებების დროს. ეს არის ჩვენი ამოცანები. ჩვენი ქვეყნის პრობლემები გვაქვს და მანამ იქნება ეს ხელისუფლება, ჩვენ იქნება ჩიხში. საერთაშორისო იზოლაცია მარტო სანქციებს კი ანიშნავს. საერთაშორისო იზოლაცია ნიშნავს იმას, რომ ჩვენ აღარ გვეკითხებიან იმ საკითხების გადაწყვეტას, რომელიც ჩვენ გვეხება. უკვე აღარ მონაწილეობთ ამ პროცესში. ამის დასაგებია, მე მაინტერესებს კონკრეტ ძალიან საინტერესო და რასაც თქვენ ამაზე მინდა ჩავიღმავდეს, აი თქვენ უნდა დაიწყოთ მაგალითად. მე ისე შეხვდაში საქართველოს პირველმა თომოისკოა და მოლაპარაკებები დაიწყო რუსეთს სტამბლებიანი. არამდარამ თალუნდა მიცმეტეს ესაც პარა სახელმწიფო ძალებმა არ უნდა დაიწყონ. სტამბლებიანი არის, არასწორის არის. თვითონ გვეხეთო რომ მოდი დაგველაპარაკეთო. დაიწყეს ოფიციალურად დაიწყო ამაზე საუბარი. მე ვფიქრობ რომ აი ნებისმიერ ესეთ პათოზალასთან რათავა დიალოგისთვის მცარი არის ჩემი საზრით. მაფინჯიარი და საშეშიც არის და მე ხო შეიძლება ამაზეც მინდა და ცოტა შეკითხვის დასვა. ბატონმა ხახაკუკავამ დააფიქსირა რომ ხელისუფლების ძალებით დეკემბრისთვის ჩვენთან იქნება. ისე იყო მინიშნება რაზე არის საუბარი და ცოტა თუკი ნებისმიერ ხახაკ მზად საუბრობ რადოზი და რამდენად სწორი იქნება ეს თუნდაც ხელისუფლების ხალხურ ნაწილებთან გააბათ დიალოგი. დეკემბერში ჩვენ ჩვენი გეგმის მიხედვით რამდენიმეში გადმოდის სახელმწიფოთი დიდი ოპოზიციური გაერთიანების და დიდი საპროტესტო მოძრაობის დაწყება. აქეთ დაიწყება პირა საგერე სასინიფიკაცია და იმით დეკემბერში უნდა გამოიკვეთოს კონტურები იმ სამოქალაქო წინააღმდეგობის მოძრაობისა, რომელიც უნდა დაიწყოს თითქმის სიმძლავრით სამ ქვეყანაში და მივიდეს ბოლომდე და მიაღწიოს თავის მიზანს. ჩვენ ვთვლით, რომ მომგებიანი ამ ქვეყანაში იქნება ფორმულა: ყველა სააკაშვილის წინააღმდეგ, ყველა მინუს ნაციონალური მოძრაობა და ეს არის ფორმულა, რომელიც ჩვენ მივიღავს იქამდე, რომ ამ ხელისუფლებას მოვიცილებს და მივახცევს და ფლიანად ცენზურის ქვეშარეს იწყოს თავისუფლება. თუ ჩვენ აღიარებთ, რომ მონოპოლიზირებულია და კონტროლს ექვემდებარება დამოუკიდებელი სასამართლო, აღარ არსებობს ხელისუფლების დანაწილების პრინციპი. ეს ნიშნავს, რომ ამ ქვეყანაში აღარ არის ლეგიტიმური ხელისუფლება. ეს ნიშნავს, რომ ამ ქვეყანაში აღარ არის დობის ფაქტორის ქონა ხელისუფლება, არის რეჟიმი და რეჟიმის ბუნებრივია უნდა ებრძოლოს საზოგადოება ფლიანად. და ახლა საკუთარ პოლიტიკურ დაძლევას. მაგრამ აი ამ შემდეგ რაც ეს ქვეყანა განთავისუფლდება რეჟიმისგან, რაც აი ამ ხელისუფლების სამარცხენო ხელისუფლების ცენტრალური ციცრუისგან და მაწუხებისგან განთავისუფლდება, ამის შემდეგ ბუნებრივია დაინიშნება არჩევნები, თუმცა ღირებულებების მიხედვით, სამხედროების მიხედვით, პროგრამული იდენტურობის მიხედვით გაერთიანებიან პოლიტიკური ძალები და ვითაც ვისთან აღსრული მიიღებენ იმ ბლოკში მონაწილეობა. კარგი, მოდი ჩვენ რეკლამაზე გავიდა და რეკლამის შემდგომ გავაგზავნოთ საუბარი მე ზია თქვენი აზრით მაინტერესებს, ეშმაკთან შევეკრები, ხო ჩემი დავაგეთო. აა ცოტა უცნაური თემაა. არა, მე ცოტა არ მეკრი და განვიმატეთ მე. რეკლამა ჩვენეთში. Thank you.
გადის გამაწვებელი ლოდი, თქვენი ოჯახის თითქმის და სიმკვიდროვეს უსქია ზამთარში. სამეც კვადრატულ მეტრზე გათვლილი წრის ორკამერიანი სისტემით. უსაფრთხო, ეფექტური და ეკონომიური. განსახურდია სახელობის სანაპირო ნომერი 4, მშრალ ხიდთან. სახალხო სათოქარი ბეკოსთან. შეიძლება ბეკოს მაღაზიათა ქსელში, ბეკოს მაცივარი, სარეცხი მანქანა, გასკურა, ჭურჭლის სარეცხი მანქანა, ან კონდიციონერი და მიიღეთ ან 50%-იანი ფასდაკლება გაზის გამართობელზე, ტელევიზორზე, მიკროტალღოვან ღუმელსაც უმწესებზე, ან სრულიად უფასოდ. თქვენთვის სასურველი ნივთი ბეკოს საჩუქრებიდან. ბეკო, მსოფლიო მასა. კომპანია ეკოთერმიკ თავაზობს ევროპული მუხის პარკეტებს 50-100 სანტიმეტრ სიდიდის ზომების ევროპული მუხის კარებებს და ფანჯრებს ნებისმიერი დიზაინით. შოშის ქუჩა ნომერი 1, 91, 37, 57. პირველი ციფრული მრავალახიანი ტელევიზია, ჩვენების ციფრული ხარისხი, ციფრული ხმა, გლობალ ტივი თავაზობს ყველა კატეგორიის კინო არხს. სოფილოს საუკეთესო სპორტული არხები გლობალ ტივის სატელევიზიო ქსელში, სპორტის სხვადასხვა სახეობათა სპეციალური არხები. სპეციალური არხები ბავშვებისათვის და მოზარდებისათვის. სოფლიოს საინფორმაციო ლიდერები 24-საათიან რეჟიმში მოგაქციან უკანასკნელ ცნობებს ყველა კონტინენტიდან. Global TV, გლობალური ტექნოლოგიები. გამა პლუს 1 თავაზობ. 2006 წლის ევროპის ოქროს მედლის მფლობელი, გერმანული მეტალოკრამიტის სახურავებისა და აქსესუარების ფართო ასორტიმენტი. პროფილის ახალი ფორმა დიუნა, რომელშიც ხელი და მრგვალი მონაკვეთების შეცნა უზრუნველყოფს შენობის განსაკუთრებულ არქიტექტურულ გამომსახველობას. გამა პლუს 1 მეტალოკრამიტისა და აქსესუარებს გააჩნიათ ხარისხის საერთაშორისო სერტიფიკატი. გამა პლუს 1 გამოცდილი სპეციალისტებით უზრუნველყოფს გადახურვის სამუშაოებს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. გარანტია 50 წელი. მეტალოკრამიტის მომავლის სახურავები. იცხოვრეთ საიმედო ჯერმეში. მადლობ, ჩვენი ზარი მიღებულია. დარეგეთ 5-9 და მოიგეთ მერსედესი მაქსისთან ყოველ კვირას. რუსთავი 2-ის პირდაპირ ეთერში 20:45-ზე. ეს არის პარკის სტორაგი ძერბილი. ქია ჩემი სულწნე. ლამაზი ინტერიერი. უძროგარი გემრიელი კერძები, ცოცხალი მუსიკა, ბარ-რესტორანი დელვიდი, ქიაჩელის 26. მოგცენ მაყურებელი შემოიყვანოთ, ბატონებოდა პასხით გავცეთ და იმ საკითხს გადაუბრუნდეთ, რაზეც ეხა საუბრობთ. გისმენთ ეთერში ხართ? გამარჯობათ ბატონებო. დიახ, მარჯობა. შეკითხვა მაქვს ბატონო დავით თქვენს სტუმრებს. ამის შესახებ მე არცერთი არ მომისმენი არცერთი ექსპერტის შეფასება და ალბათ ვერ მოვკარიყორი. აი ესეთი კითხვა მინდა დავსვა. იყო იმის საშიშროება, რომ რუსი აგრესორი შემოსულიყო თბილისში. ხო მე გახდები სამას. აშკარალი. ხო. და ამის შემდეგ როგორც კი კაც გამოსწებოდა ან რაღაცას მოახლებდნენ ჩვენი ზავრი თავრობა რომ მოკურსლავდა ან საით არ ვიცი, მაგრამ გავიდოდა. Ну, მოსკოვი თავის სურვილს აესრულებდა, გადაადგებდა სააკაჭულის რეჟიმს. ამით მოდიოდნენ ისინი უფრო თბილისისკენ. და რაღაცა თავის კაც დასავლზე ახალი არჩევნები ჩატარდებოდა ასე შემდეგ. მოსკოვ მამას რო ვერ მიაღწია სარკოზის ჩარევის შემდეგ ადგადა ჯიბზე დაიღო ორი ტერიტორია ძველი საქართველოს ტერიტორიები აფხაზეთი და სამაჩაბლო გამოვიდა ისე რომ ეს ორი ძველი ტერიტორია ენაცვალა სააკაშვილის პრეზიდენტობას და არა პრეზიდენტი ენაცვალა ტერიტორიებს არ მინდა მე ისეთი პრეზიდენტები დაწყებული ბოდიში ბატონოზია, დაწყებული ზიად განსახურია, ედვარ შევარდნაძე და